ბავშვებს ხშირად აქვთ რაღაცა აკვიატებული, ვთქვათ, კვებითი ჩვევები, როდესაც რაღაც საკვებს საერთოდ არ იღებენ. ხშირად ეს შეიძლება იყოს თევზი, ხშირად ეს შეიძლება იყოს ხორცი, ეს შეიძლება იყოს ძალიან ხშირად ბოსტნეული და ხილი არის ძირითადი წყარო ვიტამინების და მინერალური ნივთიერებების. რატომ ვთქვათ მარსიანჩიკი? იმიტომ რომ არის მაღალი ხარისხის, ძალიან ეფექტური. ჩვენ შედეგებზე ვართ ორიენტირებული და როდესაც შედეგს ვხედავთ, ეს არის ჩვენთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც მოგვწონს, ხო, ბიოლოგიურად აქტიური დანამატი და ამ შემთხვევაში ჩვენ შედეგებს ვხედავთ და რაც მთავარია, ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო, შესაძლებელია მიიღოს, ვთქვათ, იმ პატარებმაც, რომელსაც აქვთ გარკვეული პრობლემები, მაგალითად გლუტენის აუტანლობა, დიაბეტი და ასე შემდეგ, ამიტომ და არის ევროპული ხარისხი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იქ იმდენად ხანგრძლივი და დიდი დროით ხდება შემოწმება თითოეული კომპონენტის, თითოეული ნივთიერების, დამხმარე ნივთიერებების და ამის საფუძველზე დგინდება, რომ მისი გამოყენება განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში შესაძლებელია, ამიტომ ევროპული ხარისხი ეს ყოველთვის ნიშნავს მაღალ სტანდარტს. მშობლებს განსაკუთრებული როლი აქვთ ბავშვის ჯანმრთელობის დაცვაში, რა თქმა უნდა, და ადამიანის ჯანმრთელობა საერთოდ ცხოვრების ჯანსაღ წესზეა დამოკიდებული, ამიტომ გახსოვდეთ, რომ ჯანმრთელობა ეს თქვენი არჩევანია.